Ho di il cavo che tutto cavo. Моди машин ехла капицонит. Садет. Угорно га молдеш? Эсула гадала батертме. Έτσι που όπως είδες. Άμα η γρομμένη με κάτι. Κάγκα τα είμαχ σωρέ. Μέρα με τσάουδεπ, αουτσέ χαουδά γύπωγε έγκαρτ. მე ვიცით თქვენ ვერ აკეთებდით ფოკუსებს თოკით, კარტებით და მე იმიტომ მოვედი რომ თქვენ გასწავლოთ ფოკუსები. თოკებით, მომეცი თოკი. ეს არის თქვენი თოკი. და მე აგიხსენეთ როგორ ვაკეთებ ამ ფოკუსს. და სახელიც ვიცით თქვენი. ნიკალა, ნიკო და სანდრო, ხო? თქვენ შეგიძლიათ გადაჭრათ აი ეს მაკრატელი. რა თქვენ დაინახავთ მე როგორ შევჩვი ამ თოკს. ყურებ, მეორე თოკი მაქვს ჯიბეში. აქ არის გადაჭრილი. დაინახეთ ხო როგორ შევჩვალე. ესე იგი, ვიჩვევიღებ თოკს, თოკი აი ჩოვლებრივი და უყურეთ რომ რას ვაკეთებ მე ახლა. პატარა ნაწილს ვაჭრი მე ამ თოკს, როგორ? დაუკვირდით კარგად. გადაჭერი. ესე იგი, თოკის ნაწილი მოიჭრა, აი მხოლოდ ეს ნაწილი. დანარჩენი ნაწილი არის ისევ მთლიანი. ესე იგი, რა საუკეთეს? მე ამ ნაწილს ვაჭრი, მერე მე გეუბნებით თქვენ რომ მე ამას გადავანძავ იმიტომ რომ თქვენ არ დაინახოთ რომ არის ნაწილი მოჭრილი. და ვიძახი რომ მე ეხლა მეორე თოკს ამოვიღებ ჯიბიდან, იმიტომ ჭირდება ამის თქმა რომ მე ეს გადაჭრილი ნაწილი ჩავიდო ჯიბიში. კარგად დაუკვირდით. მიხვევ მეორე ხელზე. და აი ამ ნაწილს ვიდებ ჯიბიში. და მე რო ხსნი, თოკი არის ისევ
მაქვს ორი ცალი კარტი, ხო? ეს არის დამა ჯვარი და ვალეტი აგური. დამა ჯვარი, ვალეტი აგური. რომელი კარტი ავიღე? ვალეტი აგური თუ დამა ჯვარი? არა, ვალეტი აგური ავიღე, კარგად დაუკვირდი. ხო, კარგად დაუკვირდი. დამა ჯვარი, ვალეტი აგური. რომელი კარტი ავიღე? არა, არა, ვალეტი აგური ავიღე. უკვე კარგად დაუკვირდი, თავი დავაკეთე. დამა ჯვარი, ვალეტი აგური. დამა ჯვარი, ვალეტი აგური. რომელი კარტი ავიღე? არა, ვალეტი აგური ავიღე. კარგად დავაკეთე. კარგად დაუკვირდი, დაიწყე თავიდან. დამა ჯვარი, ვალეტი აგური. რომელი კარტი ავიღე? არა, არა, ვალეტი აგური ავიღე. მე მაქვს ეს კარტები გაკეთებული საგანგებოდ. ესე იგი, აქ არის ვალეტი აგური და დამა ჯვარი, ორივე ერთად არის გადაწებებული. ეს კარტებია ანალოგიურად გადაწებებული ერთმანეთზე. ესე იგი, მე როცა ვატრიალებ ხელში კარტს, ესე იგი ვატრიალებ ესე. აქეთ კარტს განახლავ დამა ჯვარს, აქედან გადმოვატრიალებ, განახლავ ვალეტ აგურს. მე რომ მიმაქვს ვალეტი აგური და რომ მეტყვით, რომ მე ავიღე ვალეტი აგური, მე ვატრიალებ ამ კარტს და განახლავ თუ არა მე ავიღე დამა ჯვარი. კარგად დაუკვირდი. ვალეტი აგური, დამა ჯვარი. ვალეტი აგური, დამა ჯვარი. ხო, თავიღეთ ვალეტი აგური, ხო? უკან ხელი მიმაქვს და ვატრიალებ ამ კარტს და გეუბნებით, არა მე ავიღე დამა ჯვარი. ამ კარტს არ განახლავ. ამ ფოკუს ვეძახით ჩვენ კარტების ჯაჭვს. საერთოდ კარტებისგან ვაკეთებ ჩვენ ჯაჭვს. იგივე როგორ კარტები არის ჩვეულებრივი, მაგრამ ჩვენ გვაქვს გაკეთებული საგანგებოდ პატარა ესეთი ძუა აქვს. და აქ პატარა ესეთი ჩამოსაცმელი ამ ძუაზე, ესეთი ისევ კარტისგან დამზადებული ენა ესეთი, რომ ჩამოვაცვათ იმ ძუას. კარგად დაუკვირდით. როგორც კი კარტი მოხდება ესე, ჩვენ ეს ფოკუსი არ გამოგვივა. აუცილებლად კარტები უნდა იყოს ყველა ესე, რომ ზემოდან იყოს დაწებებული ეს ენა. რომ ჩამოვაცვათ ჩვენი მძუაზე. ეცმება ეს კარტი ჩვეულებრივად. ჩვენ ხსნით ამას ამ ძუიდან და ანალოგიურად აი ამ ძუაზე ესე ჩამოვაცვით. და ანალოგიურად ისე ჩვენ თუ კარტი მოვატრიალებთ ესე, ფოკუსი არ გამოგვივა. კარტი უნდა დაწყობილი იყოს თანმიმდევრობით ყველა ერთად. ენები ყველა ერთმანეთის ზემო. ესე იგი, ამ ფოკუსის გასაკეთებლად ჩვენ საჭიროა გქონდეს ფოტოფილმი.
ეს იგი ესაა ჩაულებრი ფოტოფირი. გახვეულია. მე არის შეღებილი შავად. ეს არის ძუა, რომელიც შიგნით არის სიმძიმე. და სიმძიმის ძალა აქვს, აი აქ არ გვაქვს ჩვენ პატარა ესეთი სიმძიმისთვის. ან საფანც ან რაღაც ესეთი პლასტელინით საფანც დაუმაგრებთ, რომ სიმძიმის ცენტრი იყოს. ესე იგი, ჩვენ გვიჭირავს ეს ორთიში. აი ესე. აი აქ. და ეს თვითონ ჩადის უყურე. და მეორე ხელს ჩვენ საგანგებოდ ვატრიალებთ, რომ მაყურებელმა იფიქროს, რომ თვითონ ორივე ხელები გვაქვს დამაგნიტებული. შეგვიძლია გავაჩერო და თვითონ ტრიალებს. სხვათაშორის ამ ფოკუსის გაკეთების დროს ცოტა შუქს უნდა ვერიდოთ, ისე რომ ამ თვითონ ძუამ არ მისცეს პატარა ესეთი არეკლა. ეხლა მე განახოთ ფოკუს სკინის რგოლებით. ჩვენ ორი ცალი რკინის გოლი გვაქვს. ჩვეულებრივი რკინის გოლი გადაბმული, მაგრამ ერთი ცალი არის ჩვენი საიდუმლო რკინის გოლი. ეს საიდუმლო არის აი ესეთი კლიტით. ეს არის კლიტი. როცა ვაკეთებ ამ ფოკუსს, მე ვანახებ, რომ ყველა არის გადაბმული, მაგრამ აი ამ დროს მე ამ კლიტეს ხსნი, როცა ვიღებ აი ამ რკინის რგოლს, აი ამ ცერით ხსნი, ისე რომ ვაფარებ აი ამას და არ ჩანს. როცა მჭირდება მე თქვათ სამივე ერთად ჩამოვაცვი ამ რკინის რგოლში, მაშინ მე აი ამ საკეთს ესე ვკეტავ და ვანახებ, რომ ყველა არის შეკრული. და ამისთვის არსებობს მრავალი ესეთი კომბინაცია, როგორც გინდა თქვენ გააკეთეთ ეს ფოკუსი. შეგიძლიათ ორივე ერთად გამოიღოთ ამ რკინის რგოლიდან რგოლი და შეგიძლიათ ისევე ჩამოვაცვათ ესე. ორი ნასკვი. და როგორ შეიძლება გაიხსნას თავსაფრები? კარგად დაუკვირდით როგორ ვაკეთებთ ამას. ორი ნასკვი. თავსაფარი გაიხსნა. ჩვენ შეგვიძლია სამი ნასკვი გავაკეთოთ. დავიწყოთ. 1 2 სამ ნუ 4 ნასკვი გავაკეთოთ. 4. ო, 4 ნასკვი. ეს ფოკუსი კეთება ძალიან ადვილია. ეხლა ჩვენ რო ნასკს ვაკეთებთ, ვაკეთებთ როგორ? ესე იგი, აი ამ თითით ვაკეთებ ნასკს, ესე იგი, ყვითელი ცხვირსახოცი და იასამნისფერი ცხვირსახოცი, ხო? ყვითელი ცხვირსახოცის გარეთ ვაკეთებთ ერთ ნასკს, უყურეთ კარგად დაუკვირდით. შემდეგ ყვითელი ცხვირსახოცი, იასამნისფერი ცხვირსახოცი. ისევ გარეთ. ესე არა, ზემოდან არა, გარეთ ისევ.
და გამოდის ნასკვი ნახეთ როგორ. ყვითელი ცხვირსახოცი ნახე როგორ კეთდება. მერე ვასწორებთ ხელით და ყვითელი ცხვირსახოცი თვითონ ესე გამოდის. დავიწყეთ თავიდან, ვაკეთებ კიდე, კარგად დავუკვირდი. ჩვენ შეგვიძლია ეს 4 ნასკვი გავაკეთოთ. 1 ნასკვი, მეორე ნასკვი ეს. ვასწორებ ნასკს, დავასწორებ, ხო? რა ჩვენ შეგვიძლია გამოვაძრო და წვისახოცი განთავისუფლდება მეორედან. მაგრამ ჩვენ ვაკეთებთ ახლა მესამე ნასკს. ანალოგიურად მესამე ნასკვი ისე ვასწორებ ნასკს, დავწევთ. ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ ის კიდევ მეოთხე ნასკვი. მესამე ნასკვი. მეოთხე ნასკვი. ჩვენ შეგვიძლია ეს 10 ნასკვი გავაკეთოთ. როგორც გოგოძება, აი იმ მომენტში როცა მე ვაფარე ამას ცხვისახოც თავზე, მე ამ ფითებით ხსნია ესე იყო. და განთავისუფლდა ცხვისახოც. я покушкуя газетис гачера და მე ისევ გამთელება დავით ჩულობები გრატელი და газетис ფუცელი ჩვენ ისე დავიჭეთ ამას ესე გადავჭრით და აუცილებლად ესენ ისევ იქნება ესე გადაბმული ხართი ხო როგორ გეკეთეთ ყველაზე кай ფოკუსია. ჩვენ ისევ ამას ასე გადავჭრით. ეს ისე იქნება ესე გადაბმული. მე მაქვს ჯადოსნური მაგრატი. ისევ გადავჭრით. ეხლა აღარ იქნება გადაბმული, ისევ გადაბმული. ჩვენ შეგვიძლია ეხლა ეს მოვახდეთ ეს. მე ისევ ისე გადავჭრით. და ისევ გადაბმული. მე მაქვს კიდე ერთი ფოკუსი, რომელიც შეიძლება გაკეთდეს ცოტა დიდი გაზეთით. ეს არის ჩვეულებრივი გაზეთის ფურცელი, რომელიც შეიძლება ჩვენ ესე დავხიოთ. მერე ისევ გავა. თქვენ ძალიან დაგაინტერესდათ, როგორ შეიძლება გაზეთის დახევა და გამთელება, ხო? ჩვენ ვიღებთ ორ ცალ გაზეთს ერთნაირს. აუცილებლად უნდა იყოს ერთნაირი. ერთნაირი გაზეთი, ორი ცალი გაზეთი ერთნაირი. ესე იგი, ჩვენ ერთ გაზეთს დავკეცავთ, ონ ისე დავკეცავთ, რომ ის გარე პირი იყოს შიგნით მოქცეულია ესე. ესე იგი, აი ეს მოექცევა შიგნით და სუ გადავკეცავთ ერთი და იმავე მიმართულებით. სუ ესე ვატრიალებთ, დავკეცავთ ესე. შემოვატრიალებთ, კიდე შემოვატრიალებთ. გადავკეცეთ, ხო? გადავკეცეთ ეს ერთი გაზეთი, რომელი გაზეთიც უნდა გამთელდეს. ეს გაზეთი უნდა დაიხეს. ახლა ჩვენ რას ვაკეთებთ? აი ამ გაზეთს ვატრიალებთ. აი ამ ადგილს. აი ამ წებოთი. აი აქ დავაწერეთ, აი ეს. ეს კონცერტის წინ მზადდება სხვათა შორის. სანამ კონცერტი დაიწყება, საგანგებოდ ეს მზადდება. აი ესე დავაწებებთ ამას, დაიჭიროს. მე ამას დავკეცავ ისე. დავკეცავ და უკვე მზად არის ეს
ფოკუსი გასაკეთებლად. ესე იგი, მე უკვე მაქვს მომზადებული გაზეთის დახევა და გამთელება. ესდევს. ესე იგი, სანამ ახლა ეს გაშრება, ჩვენ გავაკეთებთ ახლა მეორე ფოკუსი, როგორც შეიძლება გავჭრათ გაზეთის ნაწილები და ისევ გამთელდეს. ეს არის ჩვეულებრივი გაზეთი მოჭრილი, ანალოგიურად ჩვენ ვაკეთებთ ამას იგივე ამ წებოთი. სხვათა შორის ყველა წებო არ შეიძლება, უნდა იყოს მომენტი აუცილებლად წებო, იმიტომ ეს არის უფრო რეზინის წებო. უსმებთ ამ წებოს ამ ადგილებში. აქ. აქ. და აქ. ესე იგი, ამას ჩვენ ესე გაუსმევთ. ამასაც გაუსმევთ ესე. და ამასაც. ესე იგი, ცოტა ხანს ახლა ეს გაშრება. ცოტა ხანს უნდა შეშრეს აუცილებლად. სანამ შეშრება, ჩვენ გავაკეთებთ ეს ფოკუსი. ვიწყებ ფოკუსს. მაყურებელს ვანახებ მე გაზეთს, ხო? ვანახებ გაზეთს. გაზეთი მე მაქვს მიწებებული აი აქ, აი ამ ადგილას. მე არაზოს არ ვატრიალებ ამ გაზეთს. მიჭირავს ესე და ვანახებ ამ გაზეთს ესე. ვიღებ მე ამ გაზეთს აი ესე ხელი და აქ მალავა ესე აი ამ ამით და ამას ვხევ. ხო დავხიე. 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 ეხლა თავარი რა არის? ეხლა ჩვენ ეს დახეულები სადღაც უნდა დავმალოთ, ხო? რომ გავაჩინოთ ის მეორე მთელი. ჩვენ ამ დახეულს აი ამასთან ერთად ესე დავჭმუჭნით. აი დავჭმუჭნით ეს. შემოვატრიალეთ და მე ვშლით აი ამ გაზეთს. და გაზეთი ისევ გამთელდა. ესე იგი, ის დაჭმუჭნული არის აი აქ. ისე რომ არა ჩანს. ესე მიჭიროს. მე მთლიანად ამას ესე ვკეცავ, ჭმუჭნი. გადავაგდებ. ეხლა ჩვენ რა შეგვიძლია გავაკეთოთ? ეს როგორც გაშრა, ეს ხო გაშრა? ჩვენ ვიღებთ ესეთ პუდრას. აი ამ პუდრით. აი ცოტას აქ ვაყრით ეს. ეს. ესე იგი, როცა ვიწყებ ფოკუსს, მაყურებელს ვანახებ მე გაზეთს. აი ამას ესე მოუჭრი. ვანახებ, რომ გადაჭრილია. მე ესე დავადებ ერთმანეთს და ამას გადავჭრი აი აქ. და აუცილებლად ეს იქნება ისევ მთელი. ხო, დაწებებული. ანალოგიურად ისევ გადავჭრი. და ეს იქნება ისევ დაწებული. შეგიძლიათ თქვენ მაყურებელს ანახოთ მაკრატელიც და ანახოთ გაზეთიც. უთხრათ, აი მე ისევ გადავჭრი ესე შუაში და თქვენ შეგიძლიათ გააკეთოთ. მაგრამ თქვენ უკვე მაყურებელს მისცემთ აი ამ ხარეს. ის რომ მოჭრის აი ამას ამ ხარეს, ის ვერასდროს ვერ გაამთელებს. და თქვენ აკეთებს ამ ხარეს. ანალოგიურად ესე მოუჭრი და ეს ისევ იქნება მთელი. მიხდით ხო? აჰა, გააკეთეთ. აი ეგრე. მე ახლა განახავ ფოკუს ჯიქით 20 თეთრით და ხელს ახმოცი. თქვენ მინდა რომ შეამოწმოთ. შეამოწმე შენც ესე ნუ. ხო? მომეწკავ. თან გასწავლით როგორ შეიძლება გაქრეს 20 თეთრი. ჯიქის საშუალება. და აუცილებლად ხელს ახოცის საშუალება.
ერთი ორი სამი ოთხი და ჩვენ უნდა გავაკროთ 24. ახლა 24 ისე ვაკანი. ესე იგი ჩვენ ვიცით ახალაი მახალაი ბახალაი და ქრება. ჩიკა გაკრა 24 აკა. ხო, ეხლა მე აგიწით ამას როგორ ვაკეთებ? ესე იგი მე ვაკეთებ ჩიკა არა ჩიკა მაქვს აი ა. დავიწყეთ ახს. ესე იგი აი ხო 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 არის ესე იგი ჩეულებრივი ჭიქა და 24. ესე იგი მე როცა ვიღებ 24 ჭიქას ვაფარებ მე ხელსახოც. ხელსახოც. აი ახლა უყურე ვაკეთებ ნელ. ფორმა ხდება ხელსახოცზე ჭიქის. ხმაც ისმის გულის. რომ ვიღებ ერთხელ განახვებ ჭიქას მერე მეორეთ რო განახვებ როგორც და შევაკეთებ ნელა ამას უშვებ ეს და ვაგდებ აქ უკვე აღარ ჭიქა ამას რო ვდებ მერე ვარტავ თვითონ გაქრა დავაკეთებ ეს ფოკუს ისე ისე ჭიქით და 24 ჩემო დავა ესე იგი ხო შეგიძლიათ ახლა მე დამიჭიროთ ეს 24 დამიჭიროთ ესე ჩოლებიოს აი ეს და შემოვატრიალებ ესე დაიჭირე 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 ჩააგდეთ ხო ოპ ჩააგდეთ ხო ჩინთა ხო 24 აი 24 შეგვიძლია ნებისმიერი ესე წებოვანი ფირი დავაწებოთ და მე საგანგებოდ მიჭირავს აი ეს 24 და მაქვს აი ესე შენახული. ნუ არა ჩანს. მეორე 24-ს როცა ვიღებ და განახვი და გეუბნები შეამოწმე ჭიქა და 24 ხო გამოწმებია ჭიქა და 24 ხო მე ვიღებ ამ 24-ს და ვითომ ჩავდე და ვმალავ ფითებში აი ეს ესე მაქვს გამალული ფითში როცა გეუბნებით რომ აბა ეხლა ჩააგდე და მე ამ 24-ს ვიდებ ესე ფერს აი ხო დაინა აი ესე ჩავიდებ ესე და რო გეტყვით ეხლა ჩააგდეთ აბა ჩააგდეთ ჩააგდეთ მოკიდეთ ხელი ჩააგდეთ, ოპ, ჩავარდა, ხო? ესე იგი, ხმაც არის და ჩავარდნიცა და. როცა ვიღებ, ამოდის ეს ცხვირსახოც, ან ერთად ეს 24 აი ეს. რო გეუნე მეუნებით, სად არის 24? მე გეუნებით 24 აი აქ არის. ახლა მე განახო ფოკუს გილიოტინი. შეამოწმე. ესე იგი მე რო ახლა ფიქი შევყვება ჩემო დამარტყოთ მე ფიქი რა მოვაჩენთ მოიჭრება კაი მოდი დავიწყოთ აბა გავაკეთე ჩავიდე მე ფიქი დაარტყით ოხ მოასწრო არა უშოს კიდე გავაკეთე თამე აგიხსენთ ამას როგორ ვაკეთე ესე იგი მოდი მე და შენ გავაკეთე ფლეს მე გავაჩადეთ ალბათ ჩავეკითხე ეს სანდრო დაიჭირე ეს თითება დაიჭირე ესე რომ არ გაიქცი აბა აბა ეს დაიჭირე და დავარტყა ხოლმე ჩვენ 1 2 3 ეს არის არაჩვეულებრივი გელიოტინი ეს არის ჯადოსნური გელიოტინი მე გიხსენთ ეს ლამფოკუსის როგორ გეტყვი მაგრამ ამის საიდუმლოება რაშია. ესე იგი, მე რო ვამზადებ ამ გელიოტინს, ბაჭო, მე საგანგებოდ შლი ამას, აი ესე, რომ მე ფიქი ჩავდო აი ამ ხელში. ხო ესე. ესე იგი, რა ხდება? უყურე და უყურე. აქ არის ესე იგი, ორმაგი ესეთი გელიოტინი. ეს არის ამის ჯადოქრობა.
ჩვენ ეს უკვე არის მომზადებული, ესე. აბა დაარტე. რა შეგიძლიათ თქვენ თვითონ გააკეთოთ, აბა სადე. ეს ფოკუსი სადე. მოდი დააკეთოს მეკალამ, აბა. ოპა. არა, ჯე როგორ უნდა მომწადო? ჯე რო უნდა ან, ხო? აყურებს რომ ეს არის ჩვეულებრივი. ოღა არა საკე აბა ოღა ოპა მომზადე დაარტყი აპ ახლა მე გაიგეთ ყველაზე კარგ ფოკუსს. ოღონდ ამას ჯერ ვერ გასწავლე. ამიტომ აიჭერე. წაწეათ, ესე აწეათ. ესე. ესე გეტიროთ.